საღამოშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლობა მოგესალმებით. დღეს პარასკევია, ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერში კი, როგორც იცით, ყოველ პარასკევს შეგიძლიათ უყუროთ გადაცემას, რომელსაც სახელად დისკურსი ეწოდება. მე კი იმისი წამყვანი ნანა თეოდორაძე მოგესალმებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ აქვე და მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის, რამე თუ გადაცემის დასრულებამდე დავიტოვებ იმედს, დარჩებით ჩვენთან ერთად და ქვეყანაში განვითარებულ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენების შესახებ მოისმენთ გადაცემის სტუმრების შეფასებებს. ამჯერად კი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ ლოგიკურად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის პოლიტსაბჭოს წევრი ლაშა შალამბერიძე გახლავთ, ერთ-ერთი სტუმარი, რომელსაც მივესალმები აქვე, ლაშა საღამოშვიდობისა მოხარული ვარ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გიგა შუშანია, საღამოშვიდობისა ბატონო გიგა, მოხარული ვარ, რომ ხართ თქვენს დღეს გადაცემის სტუმარი, არაერთგზის ყოფილ ხართ ჩვენთან გადაცემაში, ლაშაც თქვენ პერიოდულად, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, ყოველთვის პოულობთ დროს. და ვისურვებდი, რომ ნებისმიერი, ასე რომ ვთქვათ, პარტიის წარმომადგენლობა და მათ შორის აქცენტს გავაკეთებთ ხელისუფლების წარმომადგენლებზე, იპოვონ დრო და გქონდეთ სურვილი, რომ ჩაერთონ გადაცემაში, რამე თუ მე დარწმუნებული ვარ, მოსახლეობას მათ პოტენციურ ამომრჩევლებს დაინტერესებთ თუ რამდენად დამაიმედებელია მათი პროგნოზები. მოკლედ ქვეყანაში განვითარებული მოვლენები, მე ვფიქრობ, რომ დღეს არ არსებობს და ალბათ იოლად ვერ ვიპოვით ფაქტიურად ადამიანებს ასაკის განურჩევლად, რომ არ საუბრობდეს პროპორციულ სისტემაზე, კანონპროექტი, რომელიც ჩავარდა და ძვირფასო სტუმრობა ბატონო გიგა, ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია გადაცემაში გავრილოვის ღამის შესახებ და ვამბობდით და ამბობდით და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი თანხმდებოდა, რომ თუ კი ამ ღამეს ვაფასებდით, ერთადერთი დადებითი მოვლენა სწორედ პროპორციული საარჩევნო სისტემა და მასზე გადასვლა იყო მოლოდინები, რომელიც როგორც აღმოჩნდა, არ შეესაბამებოდა თურმე სიმართლეს. მოდით დავიწყოთ თქვენი მოსაზრება, როგორი იყო თქვენი პროგნოზი? პირველ რიგში ეხლა ივანიშვილი არის და მოიქცა როგორც წვრილმანი თაღლეთი და საუკუნის αφიორა გამოუცხოს ქართულ საზოგადოებას, ქართულ ხალხს. რამდენი თვის განმავლობაში საუბრობდით და ის აცხადებდა, რომ იყო გარანტია აი ამ ყველაფრის ამცველებისა და მოკლედ რომ თქვა გადააგდო როგორც ქართველი ხალხი, ქართველი საზოგადოება, პოლიტიკური სპექტრი, საერთაშორისო პარტნიორები და თქვენ კარგად უყურებთ რა გამოიწვია ეს იმდენად მძაფრი იყო ესა ბევრი ადამიანისათვის თვითონ ქართულ ოცნებაშიც გამოიწვია ამ ყევები. ეხლა ჩუგოშვილის სახე გახსოვთ რომ დავაჯერო რომ აი ეს მონებიო აუჯანყდნენ ბიძინა ივანიშვილსო თვითონვე არჯეროდა ქართულ ოცნების ბევრ წარმომადგენელს აი ამ მონების ეგრეთ წოდებული აჯანყების და რა იყო საპარლამენტო თქვენ გახსოვთ როდესაც მელიაზე ნიკა მელიას იმუნიტეტი მოუხსნეს 92-93 მონაზე ვსაუბრობთ და აი ამ საპარლამენტო მონებში ყველაზე გამორჩეული მონები ვინც იყვნენ თურმე ისინი აუჯანყდნენ ბატონს ამისთვის ეხლა ხო პატარა ბავშვს არ ჯერა მარტივადაა საქმე ივანიშვილმა კარგად ნახა ის დაიწყო თქვენ გახსოვთ პარტიულ ჯგუფებთან შეხვედრა ჩაატარა კვლევები და ნახა რომ არჩევნებს აგებდა და ამიტომ გადაწყვიტა შეცვლა. ანუ გინდა თქვათ რომ ამ ყველაფრის უკან მხოლოდ სპექტაკლი იყო ორი დღის განმავლობაში ჩვენ უყურებდით ხო ამ სპექტაკლს ეს კარგად ეთყობოდა კობახიძეს ვითომ რომელიც ხარს უჭერდა თითქოს და გამოქონდა ეს ინიციატივა როგორ იყო ოპოზიციის წამოკიდებაზე ხო როგორ იყო ხან ღარიბ ბიჭაშვილებს უძახო ხარ აი როგორ იყო რომ როგორმე გამოპასუხებოდა ოპოზიცია რომ შემდგომ ის წერილი მე წინასწარ დაწერილი წერილი ვითომ ემოციურ ფონზე ივანიშვილმა რო გამოაცხადა რომ ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის ბრალია ჩემები გამებრაზდნენ და ვერ დავამშვიდეო აი ეს ეთქო ხო ოპოზიციამ ერთსულოვნად მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ რომ ამ პერიოდის განმავლობაში მიუხედავად იმისა რომ არ ვეთანხმობდით ნულოვან ბარიერს ბევრი ბლოკებთან დაკავშირებით შენიშვნები ჰქონდა თავიდანვე დღიდან პირველი აი ამ ინიციატივის გაჟღერებისა ვამბობთ რომ ჩვენ უპირობოდ დაუჭერდით ამ ცვლილებებს ხმას ოღონდ კი რაიმე შანსი არ ქონოდა ივანიშვილს აი ამ ცვლილებების ჩავერდნისა რომ შეიძლებოდა ჩავერდნილიყო კანონპროექტი არის ივანიშვილის სტილში რა იხარშება ეს ხო არ არის არც პოლიტიკოსი არც ივანიშვილი ხო არ არის ძელვადიანი რაღაც პოლიტიკოსი ეს არის წვრილმანი თაღლითი რომელმაც აი დღესაც მოქმედებს ისე როგორც მოქმედებდა 90-იან წლით რუსეთში დამკვიდრებული ესე რომ ვთქვა მეთოდები და დღეს ივანიშვილის და ქართული ოცნების სახით ხელისუფლებაში არის ძალა რომელიც პირველი დესტაბილიზაციის წყარო ეხა კი ძახიან და ოპოზიციას აბრალებენ ამ დესტაბილიზაციის ცდილობებში რაღაცა საბურავების საქმეს მაგრამ ყველა ეს გადაწყვეტილება ჩამოყვეთ ქრონოლოგიას 8 წლის განმავლობაში ყველა გამძაფრი პროტესტი გამოიწვია სწორედ ქართული ოცნების აი უპასუხისგებლო მამლებრივი
მრავალმა გადაწყვეტილებებმა იგივე გავლენობით დაწყებული, აი თუნდაც ეხლა არ იცოდნენ რომ ქართველი ხალხი ამას არ აპატიებდა, ხო? დღეს თავარი ამოცანა არის ჩვენი, რომ კონსოლიდაცია მოხდეს, ჩვენ თუ ეს გადავყვავთ, ჩვენ არც არჩევნები გვექნება და არც სახელმწიფო არ გვექნება. ჩვენ საქმე გვაქვს თაღლითთან, რომელსაც ეშინია ერთი რამის, ქუჩაში გამოსულ ადამიანებს ითვლის და შესაბამისად მან დაინახა და სწორედ აი ეს პროპორციული არჩევნები და ეს ყობახიძე, რა ქვია, არაადეკვატური ადამიანების ხელშია. დღეს ხელისუფლება გუშინ თქვენ უყურებდით, ხო, პირდაპირ ეთერებს, როგორც ჯიჯილაშვილთან, ასევე თავს დაესხა ის საზოგადოებრივ მაუწყებელს აჭარაში და რაღაცა სისულელებს არაადეკვატურ გაბრაზებული ადამიანი, რომელიც ერთადერთი შტაბ-ბინა მაგათი დამჭა, რომ ადამიანი იყო გაბრაზებული, თუ ამას აგდებდით, მე რატო გადამაყენეთო, ბოგმა ქონდა ჟურნალისტების და საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. ეს არის ხელისუფლება, რომელიც რა დროზე წავა, მით მალე დაუბრუნდება ნორმალურ ჩარჩოებს და თავარი მოთხოვნა და ივანიშვილმა მოახერხა ერთი რამ, რომ ოპოზიციური სპექტრი ძალიან გაერთიანა. აბსოლუტურად მიუღებელ ადამიანებთან ზივა. თანხებით საერთო სტრატეგიაზე. ამ პროპორციულ სისტემაზე იყო კონსენსუსი და ჩვენ თავარი მოთხოვნა იქნება ვადამდელი არჩევნები პროპორციული სისტემით, ოღონდ არა ივანიშვილის მიერ ჩატარებული, არამედ დროებითი გარდამავალი თავისუფლება. მოთხოვნებზე ვისაუბრებთ უფრო დეტალურად, ლაშა პროპორციულ სისტემაზე გადასვლა რას ნიშნავდა საქართველოსთვის და თუ კი ეს პროექტი ჭეშმარიტად ჩავარდა, რას გამოიწვევს და რას მივიღებთ სახეზე? პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ნიშნავს იმას, რომ ეს მაჟორიტარული სისტემა მთლიანად შეიცვლება, ანუ კონკრეტული პოლიტიკური მოძრაობის პარტიის, მაგალითად კონკრეტულად პარტია ადგენს კონკრეტულ სიას, გამსვლელ სიას, რომელიც უნდა გავიდეს თანმიმდევრობით, შემდეგ არჩევნების გზით, რომელი პოლიტიკური მოძრაობა რა პროცენტსაც აიღებს არჩევნებში, იმის მიხედვით ხდება პარლამენტში გადანაწილებული ხმების რაოდენობის შევა იმის მიხედვით კონკრეტული პოლიტიკური ძალაუფლება პარტიას. ეს მოცემდა მრავალპარტიულ პარლამენტს გაცილებით დემოკრატიზირებულს და სტრუქტურულად სახეცვლის, სადაც არ იქნებოდა ერთპარტიული სისტემა, როგორც ეხლა არის ფაქტიურად, სადაც ოპოზიციის ხმა საერთოდ არ ჩანს იმის გარდა, რომ მაგალითად გამოდის კონკრეტული ლიდერი მაგალითად ოპოზიციური და რაღაც თავის მოსაზრებას გამოთქვას, გულისწყრომას გამოთქვას, სინამდვილეში არც ერთი ინიციატივა, არც ერთი ამ წლების განმავლობაში 7 წლის მანძილზე, ხო, არც ერთი ინიციატივა, რომელიც მართლა სასარგებლო იქნებოდა სახელმწიფოსთვის, სასარგებლო იქნებოდა პარლამენტისთვისაც და პარლამენტის მუშაობისთვისაც კონკრეტულად არ იქნა დამტკიცებული, თუ ეს ოპოზიციის მხრიდან იყო, რა თქმა უნდა, გამთქვი, არ იქნა დამტკიცებული სამთავრობო ძალების მიერ. აი ეს არის მთავარი და მივიღებთ ისევ ერთპარტიულ სისტემას, სადაც ბიძინა ივანიშვილი, იმპერატორი, რაღაც იჯდება კონკრეტულ ოლიმპოს თავს და იქედან მართავს თელამ პარლამენტს. ისიც უნდა დავზინო, აი ის გიგამ რას თქვა, მთელი ამ ხნის განმავლობაში ცდილობენ ოპოზიციის წევრები წამოიკიდონ, იქ საპარლამენტო ოპოზიციის წევრები წამოიკიდონ რაღაცაზე, აი რაღაც ათქმევინო, რაღაც გააკეთებინონ, რომ შემდეგ ჩვენ დაგვბრალდეს. ეხლა მე მგონი 20 ივნის არავის არ ეპარება, ეჭვი იმაში, რომ 20 ივნის ოპოზიციას არ უსვლია იმ ხალხისთვის და იმ ახალგაზრდებისთვის თვალები არ დაუთხრია, ხო? ეს გააკეთა ბრალეულობას კვეთენ კლავაც. კი ბატონო, ამაზეც მოგახსენებთ, ის ხალხი, ის ახალგაზრდები, რომლებიც დაკავებულები არიან და ეხლაც გამოძიება მიმდინარეობს ამ საქმესთან დაკავშირებით, ისინი აღიარებენ, რომ ნიკამელიას, რომელიც დაკავებული იქნა, ეხლა შინაპატიმრობა აქვს, მას მისჯილი და სპეციალური აჯვისეს ბრასლეტი გაუკეთეს. ის ყველა ამბობს ის ახალგაზრდა, რომ ნიკამელიას მოწოდება არ ყოფილა მათ მიმართ, რომ ისინი შტურმით შესულიყვნენ და შტურმით აეღოთ ეს იყო პარლამენტი, ეს იყო ემოციურ ფონზე, თვითონ იქ ისეთი ფონი არის ზოგადად აქციაზეც, იმაზეც მით უმეტეს რაღაცას როცა ითხოვ ელემენტარულ ხელისუფლებისგან, ცუც კი არა, რომელიც ხელშეუწყოს პირიქით ქვეყნის განვითარებას და უფრო ჩართულობას თუმცა ალბათ საზოგადოებას გაახსენდება ხო ნაციონალური მოძრაობის დროს დაშლილი აქციებიც. ახლა პარალელსაც გავავლებთ რა გონებაში ხო? პარალელი შეიძლება გავავლოთ. თქვენ გავავლეთ ალბათ ხო რაღაცები გაგახსენდათ წარსულ დროში და აწმყოში. და რა განსხვავება ნახეთ ამ ორ აქციაში? შეგიძლია გითხრათ? გულწრფელი იყავი ძალიან. ძალიან გულწრფელად მოგახსენებთ ამის შესახებაც. ეხლა რაც ვნახეთ ჩვენ 20 ივნისის ღამეს, ეს იყო არაპოლიტიზირებული აქცია, რომელიც სადაც გამოვიდა ახალგაზრდობა და ის ხალხი, ჩვეულებრივი მოქალაქეები, რომელსაც არც ერთ პოლიტიკურ პარტიას
არც ერთ რაღაც პოლიტიკურ მოძრაობას იქ არ შეუყრია. იმ დღეს ისინი გულისწყრომი თავისი მიადგნენ პარლამენტს და გამოხატეს თავისი აზრი, რომლის უფლებას კონსტიტუციურად მათ გააჩნიათ. ეხლა რადგან ნაციონალურ მოძრაობაზეა საქმე. პარალელურად გავავლოთ. იქ ჩვენ კარგად გვახსოვს ვინ იყო, რა ძალები იყვნენ წარმოდგენილი მაშინ, ვინ ხელმძღვანელობდა ამ აქციებს, იმ 7 ნოემბრის აქციას ვინ ხელმძღვანელობდა, იყო ძალიან დავამთავრებ თუ შეიძლება, იყო ბევრი ვინც ახლა ვხედავთ ხელისუფლებაში, ვინც გავრილელი მოიყვანა ჩვენ პარლამენტში, ვინც პარლამენტის ხდომაზე დასვა და უნდოდა რომ ჩვენი მტრული სახელმწიფოს წარმომადგენელს დეპუტატს წაეყვანა პარლამენტის ხდომა საქართველოში. იმ სახელმწიფოს, რომელსაც ესე გამოუცხადებელი ომი აქვს და აშკარად გვებძვის, ხო? და აი ის ხალხი იყო ზუსტად მაშინ, ზუსტად ის ხალხი იდგა იქ მოედანზე, რომელმაც ეს დაუშვა შემდგომ ეხლა უკვე ხელისუფლებაში. ზუსტად ეს მომენტი, აი ეს არის სხვაობა. იმიტომ რომ ეს იყო კიდევ 20 ნოემბრის მიზეზი უნდა ვეძებოთ ხელისუფლების ქმედებებში 20 ივნისის მიზეზი იყო წინაპირობა საქართველოს ხელისუფლების ღალატის თავისი ქვეყნის. აი ეს მოხდა 20 ივნისს. იმიტომ რომ გავრილოვი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არა გვაქვს უბრალოდ რაღაცასთან საქმე, ეს არის რუსეთის ფედერაციის დუმის წევრი, დეპუტატი, ანტიქართული განწყობით მუდმივად გამორჩეული ერთ-ერთი დუგინთან და ჟირინოვსკისთან ერთად, რომელიც ჩამოვიდა და რომელიც ცდილობდა ჩვენი ხელისუფლების დახმარებით წაეყვანა საქართველოს პარლამენტში სხდომა. აი ეს მოხდა, ეს არის სხვაობა და ამის პარალელების გავლება მე მგონი არანაირად არ შეიძლება. ეს ამას დავამატებდი, რომ თავარ სხვაობას გეტყვით, ეხლა ამის შედარება არ მგონია რომ სწორი იყოს არსობრივადაც თვითონ შინაარსითაც 20 ივნისისა და 7 ნოემბრის 20 ივნისის ღამე თავის დარბევით სისხლიანი გადაწყვეტილებებით იმ დაუნდობელი ბავშვებისადმი დამიზნების წროლითა და დაღვრილი სისხლით და დათხრილი თვალებით პირდაპირ შეიძლება ანალოგი იყოს 9 აპრილის მოვლენებისა, როდესაც მაშინაც ლებედის მიერ გაწვრთნილმა რუსმა სამხედროებმა ოკუპანტებმა ნიჩბებით გაუსწორდნენ ჩვენ თანამოქალაქეებს და სწორედ ლებედის მეგობარი დამფინანსებელი ივანიშვილი იგივე მეთოდით ებრძოდა საკუთარ მოქალაქეებს. რაც შეეხება რასხოვობა 7 ნოემბერსა და რა თქმა უნდა 7 ნოემბერს იმედში შეჭრა ზოგადად ის გადაჭარბებული ძალის გამოყენება იყო ჩვენი ხელისუფლების შეცდომა და ამაზე ჩვენ 20 ივნისისგან განსხვავებით ავიღეთ პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ყველაზე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი საქართველოს პრეზიდენტი გადადგა თანამდებობიდან და ანიშნა ვადამდელი არჩევნები და აიღო ამას დიდი პასუხისმგებლობა როგორც წარმოგიდგენიათ. 20 ივნისის შემდეგ რა მოხდა? ნაცვლად იმისა, რომ ჯალად გახარიას რუსეთის ემისარს ეგო პასუხი პრემიერ-მინისტრად მოგვივლინა ივანიშვილმა და კიდევ ერთხელ ჩააფურთხა როგორც ქართველ ხალხს. სულში ისევე იმ ადამიანებს და უთხრა რომ მათი ამის აზრი არ აინტერესებდა და პუტინის აზრი უფრო მნიშვნელოვანი იყო მისთვის, ვიდრე ქართული საზოგადოების. აი ეს სხვაობა პასუხისმგებლობის აღებით. დღეს კობახიძე რომელიც გადადგა და უთხრეს, გადაგა ყველაზე ბოლოს გაიგო, მაგრამ მედიით რომ უშვებდნენ და წინა დღეს იძახო და უკიფარ განცხადებებს აკეთებდა, დღეს უტიფრად გამოდის და ისევე ქართული ოცნების სახით გვევლინა არაადეკვატური ადამიანი, უნამუსო, ჩამოყალიბებული ადამიანი, რომელიც არაადეკვატურ რაღაცებს იძახის, ხო? მართლა საშიშია პატარა ბავშვო ასალთი დაუმატოთ, სახლი გადაწყვეს და ახლობთ ესეთი ადამიანების ხელშია დღეს ხელისუფლება და დროზე უნდა ჩამოვარდეთ. აი ეს განსხვავება იყო ამ აქციებს შორის, თორე თქვენ გახსოვთ მერე ხელისუფლების შემდგომ თქვენ გახსოვთ ხოვებით გადაკეტილი რუსთავები, გალიები რუსთავებზე და ხელისუფლება ჩვეულებრივად იტანდა ამ ყველაფერს გადაკეტილ ცენტრს, მით უმეტეს ანტისანიტარია იყო და ბევრი რამე ხდებოდა იმ რუსთავებზე, მაგრამ შემდგომ ჩვენ მივიღეთ ბევრი აქცია, რომელშიც ხელისუფლებას ადეკვატური ქმედებები ჰქონდა განხორციელებული, რა თქმა უნდა. აი ეს იყო გუშინდელი მოვლენების შემდგომ საპარლამენტო უმრავლესობა დატოვეს დეპუტატებმა და ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის ძალიან სწორს და მას ძალიან სურდა, რომ კანონ პროექტი არ ჩავარდნილიყო. როგორ ფიქრობთ? ეს წუხილი რამდენად გულწრფელია? ეხლა ვინმეს ჯერა კიდე გვარები ჩამოაიღეთ, გვარები პარლამენტში ადამიანებს 3 წელია ზიან დაახლოებით და ერთი სიტყვა ამ ადამიანების მიერ გაგიგონია, სადმე ერთი განცხადება გაგიგონია, აი ბატონი მაჟორიტარი ხეიძე ქუთაისის მაჟორიტარი გაგიგონია ქუთაისის პრობლემებზე გამოსული ამ ბრიფინგი ჩატარებული ან შეწუხებული სახით მე დამდგარი ცოტა ხნის მედიას მიცა კომენტარი რა ვიციო მე ახალი მოსული პარლამენტი ჯერ კიდევ აღვიდებიო და დღეს ამ განცხადებიდან ერთ-ერთი კონსტიტუციურ მოწყობაზე გაეხსნა აზრი და ისე გაეხსნა რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ წავიდა
ხო და შეუპოვრად შეებრძოლა პარტიის თავმჯდომარეს და თურმე აღმოჩნდა რომ ქართული ოცნების ლიდერი არის დღეს თურმე დიმიტრი ხუნდაძე და სამხარაძე მაკრახიძე და ლუსმანაშვილი და რა ვიცი კიდე ვინ ხო გაურკვეველი ადამიანები რომელიც ხმაც არ გაუგია არავის პარლამენტის ეცა იყო ივანიშვილმა ვერ გაბედეს გახსოვთ თქვენ საკრებულოზე ვითხოვდი უბრალოდ დავაფიქსიროთ განცხადება დავალპარტიული რომ პარლამენტი დავტოვოთ ქუთაისში ეს ვერ გაბედეს ამ ადამიანებმა პარლამენტის საკრებულოს თომაზეც ეცრებოდა რამოდენიმე დეპუტატი სიტყვით ვერ თქვეს რომ კონსტიტუციაში როცა იღებდნენ ქუთაისს როგორც საპარლამენტო ქალაქს განცხადება ვერ გააკეთეს შიშისგან ივანიშვილის გამო და დღეს ესენი გლები გახდნენ კიდევ ერთხელ მონების აჯანყების ვისჯერა რომ ბატონ ივანიშვილს და მითუმ მაკრახიძე რომელიც წესით ციხეში უნდა იჯდეს თქვენ გახსოვთ რომ მას და მის ცოლს რამოდენიმე ათეულობით მილიონები ბიუჯეტიდან წაღებული სისხლის სამართლის საქმეზე აღზრდას ითხოვდნენ როგორც ოპოზიცია ასე შემდეგ და უამრავი ესეთი კორუმპირებული გათახსირებული ადამიანები რომელიც ყოველდღიურად სისხლს წოვენ და ბიუჯეტის ხვით არიან დაკავებული და უამრავი რამ შეიძლება ვსაუბრობ ჩვენ ეს დეპუტატები თურმე სახელმწიფოს და ბიძინა ივანიშვილს აუმხედეთ და ხმა მოიღეს ვინმე ჯერ ამის ფიქრობთ რომ ამ ეს იყო სპექტაკლი კარგად ჩანს მაინც დღეს მოусმინეთ კალაძიდან დაწყებული ეს თავაკვაძით დამთავრებული ყობახიძით და ასე შემდეგ ლიდერშიპი გამოდის და ადამიანები რომელიც ამ ხნის განმავლობაში დადიოდნენ აი აქ და ხვდებოდნენ ადამიანებს თავის ამორჩევას და ეუბნებოდნენ საკონსტიტუციო მოსმენებისთვის რა მაგარია და ისტორ გვამადლდნენ გახსოვთ რომ აი ხომ მივიღეთ ჩვენ პროპორციული გადაწყვეტილება დღეს გამოდიან და ურცხვად ამბობენ რომ თურმე მაჟორიტარული სისტემა არის დემოკრატიის ოაზისი ხო ერთ დღეში შეცვალეს ეს ამბავი იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა მის ბახვა პატრონმა ეს დაავალა ვინმე სახა ამის ჯერა ქვეყანაში არა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის თაღლითი ადამიანი წვრილმანი რომელიც ცდილობს ამ გადარგებას რა თქმა მარტო ქართული ხალხი კი არა საერთაშორისო თქვენ გახსოვთ ჩუგოშვილის გაგუნებული საკითხი ხო პარტნიორები გადააგდო და ეს ადამიანები მიტუარი ხო რაღაც ნაწილი ხა ზვიაძიძიგური რომ დატოვებს და გადაწყვეტს ივანიშვილის და მართველი გუნდის დატოვებას ხო ყველამ კარგად იცის რომ არის სულ ხელისუფლებასთან და იმდენი რამე აქვს გაправებული ივანიშვილისა ხო იმდენი მსგავსობა ესე იგი რაღაცა წითელი ხაზებიც მოხდა და ის კარგად ხდება რომ ეს სპექტაკლი პირადად მას და ჩაძირული გემიდან ვირთხები გარბიან რომ დაახლოებით ბევრი ადამიანი ბატონლაშა თქვენ წარჯერათ როგორც ბატონი ბიძინა ივანიშვილის და გუშინ ძალიან ცენტრალური თემა იყო ერთ-ერთი ასევე ბატონი კახიკალაძეს შუათითი რომელმაც აგეთვე აზრთა კარგი პასუხიც მიიღო როგორც აქციის მონაწილეების ამ პასუხს მიიღებს როგორც კახიკალაძე ისე ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ძალიან მალე მთლიანად ქართული ხალხისა და ქართული საზოგადოების სანატრელი გახდება მაგჟესტის ნახვა კიდე ძალიან მალე ეს არის ფაქტები კახიკალაძისგან ეს არაზედაური გამოხმები მისი ჭკუით ეს რაღაც მწვავე ნათქვამები ცინიზმით გაშგენთილი ყველაფერი ეს მისთვის ჩვეული საუბრის და მანერა არის და ეს არ არის გასაკვირი ასე რომ ის არც არაფერს ისეც არ წარმოადგენს რომ ამაზე ყურადღების გადატანას ღირდეს რაღაც და ამის აღნიშნა ღირდეს უბრალოდ აი ამას ვიტყვი და მოვჩები ამ თემასთან დაკავშირებით და გუშინ ქართველმა ერმა მას იგივე ჟესტით გასცა პასუხი მოედანზე პარლამენტის წინ იგივე ჟესტით გასცა მას პასუხი და კიდე თუ ძალიან ეცდებიან კიდე სხვანაირად გასცემს შემდგომში ქართველი ხალხი მას პასუხს როცა გაუშვებს ისტორიის სანაგვეზე მათ ეხლა შემდეგ მეორე თემას რაც შეეხება უჯერა თუ არა და მე ესე მივიჩნევ თუ არა როგორც ბატონი გიგა ну თავისთავად ეხლა ძალიან რთულია არ არის ამისთვის საჭირო რომ მაინც აი პოლიტიკაში იყო ძალიან ჩართული ან პოლიტიკოსი იყო სპეციალობით ან საქმით ხო ნებისმიერი ადამიანი ვინც აკვირდება პროცესებს გინდა ტელევიზიით ხო გინდა ინტერნეტის საშუალებით არის კითხულობს იმ მომენტიდანვე როდესაც 20 ივნისის ღამე მოხდა ეს არის ძალიან დიდი დანაშაული საკუთარი ხალხის წინაშე, რაც მთავრობამ განახორციელა. მაშინვე ეს ყველაფერი ეს მოწოდება ბიძინა ივანიშვილიდან ხო მოდის ყველაფერი იქ არ არსებობს როგორც გიგამ თქვა არ არსებობს ვიღაც კონკრეტული გმირი ვიღაც ეს სპარტაკი რომ აი მივიდეს და რაღაც თავის აზრი გამოხატოს და იქ წავიდეს და ბიძინა ივანიშვილს შეეწინააღმდეგოს ვინც ბიძინა ივანიშვილს შეეწინააღმდება ასეთ რამოდენიმე ადამიანი ხო ქართულ ოცნებაში ყველა ჩვენ ვხედავთ ეხლა ბორცს მიღმა ისინი არ არიან არც ოცნებაში არაფერი და ცდილობენ რომ დამოუკიდებელი ოპოზიციური ეს მიმართულება აწარმოონ და ეხლა ჩვენ კარგად ვნახეთ გუშინ რომ ყველა ის ოპოზიციური ძალა რომელთანაც არ ვდგავართ არასდროს და მართლა ხელი არ ჩამოგვრთმევი არავისთვის ყველა შეთანხმდა რაღაცაზე ყველა შეთანხმდა რაღაცაზე ყველას მინუს ქართული ოცნება პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი ყველას
ვინც არის თავი და თავი საქართველოში ამ უკეთურების ყველაფერი, ვინც არის თავი და თავი ამ აქანალის, ჩვენ კარგად ვხედავთ, ეხლა სხვადასხვა ინსტიტუტები, ნუ ნებისმიერი ინსტიტუტი მოსპო, აი რასაც კი არსებობდა საქართველოში, რასაც შეიძლება დაყრდნობა ერთი პოლიციას მაინც ვერაფერი ვერ მოუხერხა ბოლომდე ეს შექმნილ პატრულს რაღაც ეს ყველაფერი ეკლესია შეეხო ყველაზე წმინდა რაც არის ქართველებისთვის ინსტიტუტი ეს არის ქართული მართლმადიდებლური ეკლესია თავისთავად უმეტესობა ქართველებისთვის ვის ამ სარწმუნოების არის ხო იმათვის შეეხო და იქაც ისეთი ქაოსი შეიტანა ეს ხელისუფლებისგან მართული ქაოსია ბიზინა ივანიშვილისგან და ძალიან ეჭვმეპარება რომ მას ის რაც გადმოაგდო რომ პროპორციულ არჩევნებზე დააკმაყოფილა ვთქვათ მომიტინგეთა მოთხოვნა რომ გადავიდო და აუცილებლად პროპორციულ არჩევნებზე ესეთი იყო ხო გაჟღერებული განცხადება მაგრამ გაჟღერება და ამის შესრულება ეს უსხვა რაღაცაა თუმცა გქონდათ მოლოდინი რა მე პირადად აი გეუბნებით მე პირადად არ მქონდა მოლოდინი არანაირი ამას თქვენ გადაცემაშიც ვიყავ და სხვა ტელევიზიაშიც გავაჟღერე რომ პირდაპირ ვამბობდი მაშინას რომ ბიძინა ივანიშვილი მოსულია სხვა წრიდან ის არის მოსული რუსული კრიმინალურ აი რაღაც ჩეკისტური წრიდან სადაც ეს აპრობირებული მეთოდები არის როგორც ის მოქმედებს რა მეთოდებითაც ეს არის მისთვის ძალიან კარგად ნაცნობი აპრობირებული მეთოდები რასაც წარმატებით ჯერჯერობით იყენებს საქართველოში თავის წრეში და ვფიქრობ რომ აი ის ყველაფერი პირველ რიგში აი ეს ყველაფერი იყო ტყუილი დღეს ეს უკვე დავინახეთ დღეს ყველამ დაინახა რომ ბიძინა ივანიშვილი არც აპირებდა ამას უბრალოდ თვითონ ამის გაკეთებას ის არც გააკეთებდა და ვერც გაბედავდა და გააკეთებია იგივე ხუნდაძეს იგივე იმ დეპუტატებს რომელმაც ხმა მიცეს ამ კანონ პროექტის წინააღმდეგი მიცეს ამას პროპორციულ სისტემაზე გადასვლის და დავჭით რის შემაყურე ისევ მივიღეთ დიქტატურა და მივიღებთ უფრო უარეს თუ ეს გავვიდათ მათ რა თქმა უნდა უფრო დიწმეხს მიიღებს როგორც მთელი საქართველოს ესე თითოეული ქართველი დამიჯერეთ რომელიც ცოტა თავისუფლად აზროვნებს და რომელსაც უნდა ამ ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს გათენდეს, ოდესმე გათენდეს საქართველოში. ბატონო გიგა, გავერთიანდით ოპოზიციაო თქვენს ბრძანეთ, ბატონმა ლაშამაც ბრძანა. რა არის ამჯერად თქვენი საერთო ხედვები, რაში მდგომარეობს და თქვენი მოთხოვნები, რომელიც დაწვრილებით ვისაუბროთ, ხო? მაგალითად, აი ჩვენ დღეს ვიყავ ერთმანეთის მერთ მაგიდასთან ადამიანები, რომელსაც პოლიტიკური აბსოლუტურად მიუღებელი შეხედულებები მოგვიყვება, ეს ანიშნავს, რომ ჩვენ ხელისუფლებაში ერთად ვაპირებთ მოსვლას, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა და დღეს თავარი ამოცანა არის ივანიშვილმა გადაწყვიტა, ჩვენ დიდი ხანია ამას ვამბობთ, რომ ივანიშვილი არ აპირებს არჩევნების გზით ხელისუფლების გასვლას, ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ არჩევნები მოპაროს ქართულ ხალხს, გადააგდო ეს მორიგჯერზე, ამიტომ ჩვენ თავარი ამოცანა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მოთხოვნები რას ნიშნავს, რომ შეიქმნას დროებითი მთავრობა, დობის მთავრობა, რომელშიც ყველა პოლიტიკური ჯგუფი მიიღებს მონაწილეობას, რომელიც ჩაატარებს ნორმალურ არჩევნებს. დაუბრუნებს არჩევნებს სამართლიანი არჩევნები უნდა ჩატარდეს გარანტიები და არ არის საშიშროება რომ სიტყვა დაერჩება. თქვენ გახსოვთ 20 ივნისის წინა უტიფარი განცხადებები კობახიძის, რომელიც არც წასვლას აპირებდა და პირიქით, ხო, იმ ადამიანებს დასცინოდა და უმსგავს რაღაცებს აკეთებდა. გახსოვთ ასევე პროპორციულ სისტემაზე და ბევრ სისტემაზე ლაპარაკი, არც კობახიძის გადადგომა უნდა, არც პროპორციულ სისტემის გაცხადებაც კი არ უნდა, ხო, ივანიშვილს, მაგრამ მოუწია, როდესაც ხალხის ზალა დაინახა. კიდევ ერთხელ მე დარწმუნებული ვარ, ეს ზოლა თავის შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ ის პროცესები სწორედ აი ამ დაწყებული, გარეთ დაწყებული პროცესების შედეგია, რაც დღეს ქართულ ოცნებაში მიდის და თან ალოგიკური, ეხა თქვენ წინაზე და შეკითხვაზე მინდა ერთი მაგალითი მოგიყვანოთ, ჯერათ თუ არა ივანიშვილის, აი ნონსენსი არ არის პარტიაში გამოაცხადა თითქოს ივანიშვილმა რომ ხარს უჭერდა პროპორციულ სისტემას და დღეს პარტია სტოვებს ის ადამიანები, ვინც ხარს უჭერდა პროპორციულ სისტემას და ივანიშვილის პოლიტიკურ გუნდში ქართულ ოცნებაში ძალიან კარგად ძნობენ თავს ის ადამიანები, რომლებიც ჩააგდეს პარტიის თავმჯდომარის განაცხადება. ლოგიკა რა არის, რომ პარტიის თავმჯდომარე გაბრაზებული მოიწვევდა პოლიცსაბჭოს, იგივე პარლამენტის თავმჯდომარე და ეს ლიდერები და აი ამ ადამიანებს, როგორც ეკაბესელია გაუშვეს, დავით ჭიჭინაძე, როცა არ მოწონდათ, გაუშვეს და 1000 სიბინძურით დაუწყეს ბრძოლა, აი ესე გაუშვებდნენ ამ ადამიანებს. დღეს პირიქით ეს ადამიანები დაიტოვეს ქართულ ოცნებაში და ის ადამიანები ტოვებენ პარტიას, რომელიც თითქოს რომელმაც დაუჭირეს ხარი პროპორციულ სისტემას. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს იყო ივანიშვილის სპექტაკლი და ის ადამიანები კიდევ ერთხელ რომლებიც ხმის ამოღებას, ზედმეტად ამოღებას, არათუ ხმამაღლა ლაპარაკს და რაიმე აზრის დაფიქსირებას დღემდე ვერ ბედავდნენ ხმის ამოღებას ივანიშვილის თავდასწრებით ნებისმიერ შეხვედრაზე, ეს ადამიანები გახდნენ სწორედ აი ამ პროცესის მონაწილეები. ეს ადასტურებს, რომ ისინი წახალისებული იყვნენ ივანიშვილის და გარანტიაც ჰქონდათ, რომ პარტიის თავმჯდომარის ესე რომ ვთქვათ, მხარდაჭერა მათ ჰქონდათ და მათ ამის გამო არავინ არაფერს არ ეთხოვდა. ეს რა თქმა უნდა არის ლოგიკური და ცალსახელო. ლაშა გუშინ აქ
აქცია გაიმართა ბათუმში აქცია თუ პასუხეს ქუთაისმა აქცია გაიმართა თბილისში კარვები გაშალეს და დღეს ვარდებიც გამოჩნდა რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს ეს ვარდების გამოჩენა კი იმიტომ რომ აქციები ყველა ქალაქში უნდა გაიმართოს როცა ესეთი რამე ხდება ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური მომენტის წინაშე ვდგებართ. აი ეს ყველა უნდა გავითავისოთ. რიგითი მოქალაქეც არ არის მარტო პოლიტიკოსებმა იცოდნენ, ეს რიგითმა მოქალაქეებმაც უნდა იცოდნენ და ჩვენ ტელემაყურებელსაც მიმართავ რომ ეს სისტემა, რომელმაც ჩვენ ფაქტურად უნდა მოგწეს მომავალი ხელისუფლება, რასაც მოვითხოვთ ოპოზიცია რომ გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე, ეს გააჯანსაღებს საქართველოში პოლიტიკურ გარემოს. იმ საკანონმდებლო ორგანოს რომელიც ფაქტურად აი ეს გულისცემა არის ქართული პოლიტიკის და რომელმაც უნდა მართოს ეს ქვეყანა, რომელსაც ნდობას უცხადებს თვითონ მოსახლეობა, რომელიც არჩევნებზე მიდის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და კიდე ერთი რამეა მნიშვნელოვანი. აქ არ არის რაღაც უბრალო პოლიტიკური ძალის შეცვლაზე საქმე. აქ საქმე გვაქვს საქართველოს წინააღმდეგ მოქმედი, კარგად ორგანიზებული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ, რომელსაც წარმოადგენს პირველ რიგში ერთი პიროვნება, ეს არის ბიძინა ივანიშვილი და უკვე მისი ქვეშევრდომები, რომელიც ქართულ ოცნებას სახით მოემინენ ამ ქვეყანას 7 წლის წინ. აი ეს არის მთავარი განმასხვავებელი, აი რაც უნდა გავითავისოთ. ეს არ არის მაგალითად, როგორც სიტყვაზე შეერთებულ შტატებში არის, რომ დემოკრატიული პარტია გაიმარჯვებს არჩევნებში თუ რესპუბლიკელები გაიმარჯვებენ არჩევნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მაინც ყველაფერი კარგად იქნება. ამერიკელი მაინც კარგად იქნება, იქაური მოქალაქე კარგად იქნება, რომ იმიტომ რომ სახელმწიფო იქ ისე აწყობილ, რომ სახელმწიფოს უნავს და დემოკრატია იქნება, ეს რესპუბლიკელი იცავს თავის სახელმწიფოს ინტერესებს, შიგნით თუ გარეთ და თავისი ხალხის ინტერესებს. აქ გვაქვს სხვა თემა. ჩვენ ვართ ეხლა გადამწყვეტი მომენტის წინაშე, რომ ან მივდივართ უკან და სიგნალებში, ან კიდე უნდა წავიწიოთ წინ და კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ამ ქვეყანაში ვინ არის სინათლის და ნათელის გარანტი დღეს საქართველოში ლაშა ვის მოისაზრებ? სინათლის და ნათელის გარანტი პირველ რიგში არის ქართველი ერი, რომელმაც უნდა გააკეთოს სწორი არჩევანი და ჩვენ კიდე ვინც პოლიტიკაში ვარ ჩართული და პოლიტიკოსები უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ეს არჩევანი გქონდეს. აი ამას ვაკეთებთ. თუმცა ნაციონალურ მოძრაობას რამდენად ენდობა საზოგადოება, როგორ ფიქრობ, რა განწყობებია თქვენს ირგვლივ? საკმაოდ დადებითი მეესწრაფლო. იმიტომ რომ ხშირად ახლა ხალხშიც დავდივართ მოსახლეობასთან, გვაქვს შეხვედრები და მუდმივ რეჟიმში ვართ, ამაში რომ ავსყოთ, აქ არ აქვს მნიშვნელობა, არის არჩევნები, არ არის არჩევნები, უბრალოდ იმიტომ რომ აუცილებელია ნებისმიერი პოლიტიკური ძალისთვის, რომ ის მით უმეტეს ოპოზიციურ, რომ ის იყოს ხალხთან ძალიან ახლოს იმ კრიტიკულ მომენტებში, როდესაც პირველ რიგში ჭირდება მათ თანადგომა და მე რამდენად აი ჩემი გამოცდილებიდან ვხედავ, სადაც მივდივარ, ვისთანაც მაქვს ურთიერთობა ხო მოქალაქეებთან, ყველა დადებითად და ყველა იმედის თვალით გვიყურებს. არა მარტო ჩვენ მთლიანად იმ ოპოზიციას, რომელსაც ფაქტურად იმედს ამყარებს, რომ აქ რაღაც შეიცვლება ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ გთხოვენ იმას, რომ აი იქნებ რამექნაა, სულ ესეთი ტექსტები, აი ნებისმიერთან მივიდეთ თქვენი გასწრებით გაძლევან ასე მზარეცებთ რა სურთ რისი შეცვლა სურთ იქნებთ რამე იქნაში რა იგულისხმება რა სურთ მათ პირველ რიგში რაც ნებისმიერ ადამიანს სურს რომ ამ ქვეყანაში გაუმჯობესდეს მდგომარეობა ის პირველში ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებიდან მოდის უკვე სხვა თემები და სხვა თემებზე იწყებს ადამიანის საუბარს და არ გავხსოვ იქ სადაც ხარდაჭერა არის საჭირო სადაც უკვე რუსეთის ფედერაცია მოგვიახლოვდა და მალე გადაჭრეს ხო ავტობანს ხელისუფლება იმაზე საერთოდ რეაგირებას არ აკეთებს პირიქით ცდილობს იქ პატრიოტები არ შეუშვას იმ ზონაში რომ რაღაც იმის მშვიდობიანი ხერხები რომელსაც ისინი იცავენ ამ ოკუპირებულ ტერიტორიას ფაქტიურად ხო იქაც კი აღარ უშვებს იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ ვთქვი კარგად განხორციელებული რუსული სპეცოპერაცია, რომელსაც საქართველოში ხელმძღვანელობს ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. ბატონო გიგამ, კარვები გაშალეს, ვარდები გამოჩნდა. ბატონმა ლაშამ არ მიგვიპასუხა, ხო? რა რის მომასწავლებელი შეიძლება იყოს ვარდები და რა ეთქობ ერთიანი. ეს სიმბოლოა ვარდები ამ შემთხვევაში. ლოკაცია ეს რა თქმა უნდა მე მინდა ვისაუბროთ თქვენი ეთერით კვირა 3 საათზე არის უნიშნულოვანესი აქცია. კიდევ ერთხელ მთელი საქართველოს უნდა ჩავიდეს თბილისში რუსთაველზე, იმიტომ რომ ივანიშვილი რასაც ითვლის, ეს არის ხალხის რაოდენობა აღმოჩნდა. ერთადერთი რაზეც რეაგირებს არის და სწორედ აი უნდა ვნახოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქცია, მაგრამ თავარი ამ სტრატეგიის ყველანაირი კონსტიტუციური გზით ჩვენ შევეცდებით ყველა უკვე ოპოზიციის
ყველა წარმომადგენელთან ივანიშვილის გარდა და ქართული ოცნების გარდა რომ ივანიშვილი როგორმე კი აუცილებლად ჩამოაშოროთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ივანიშვილმა თვითონ გადაიტანა შექმნა და პოლიტიკური გადაჭრის ყველა გზა ჩაჭრა და ეს პროცესები თვითონ გადაიტანა ქუჩაში. ეხლა ჯერი ქართულ ხალხზეა და ჩვენ ყველა კონსტიტუციური გზით ამ ხალხს აქვს უფლება რომ არაფერი არ აპატიოს და გასცეს ღირსეული პასუხი. გადაგდებ ხელისუფლებას ადამიანებს, რომლებსაც არაფრად უღირთ თავიანთი სიტყვა, არაფრად უღირთ ქართველი ადამიანების და მოქალაქეების აზრი. თქვენ თქვით რა ნაციონალურ მოძრაობასაც თავარი არ არის. მე დაგხვდები ამ აქციების მიზანი ნაციონალური მოძრაობა მოვა ხელისუფლებაში თუ არ მოვა. ჩვენ ოპოზიციურ პარტიებთან ბევრ მათგანთან ნამდვილად დავაპირებთ ერთად ბრძოლას და მოვიდეთ ხელისუფლებაში და თავრობას ბევრ მათგანთან არც ვაპირებთ და არც დავაპირებთ და დავაკომპლექტობ. რა თქმა უნდა, ჩვენი პარტია იბრძოლებს ხელისუფლებაში მოსასვლელად. ამის წინაპირობა იყო წინა არჩევნებზე, ბოლო არჩევნებზე 900.000-მდე მხარდამჭერი, რომელიც მხარი დაუჭირა გრიგოლ ვაჭაძეს და ის მხარდამჭერი რაც ანახა და წარმატება ნაციონალურმა მოძრაობამ, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენი მთავარი ამოცანა ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები და სადაც არჩევნები დაბრუნდეს ქვეყანაში. ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, ვის მიანდობს ამა თუ იმ პრობლემის მოგვარებას, რომელი ხედვა არის სწორი და დღეს ივანიშვილმა ეს არჩევნები წაართვა ქართულ ხალხს და დღეს ამაზეა საუბარი. თქვენ ეთერში ბევრჯერ გვისაუბრია, ხო, ჩვენ ყოფილვართ ერთპარტიული მართლობის დროს ბევრი ბერკეტი ქონდა და ბევრი შეცდომაც ამან გამოიწვია. საქართველოში უნდა ჩვენ მზად ვიყავით და ყოველთვის ხას უჭერდით პროპორციულ არჩევნებს, რომ დაადგა საქართველოს განვითარებაში ეტაპი, როდესაც უნდა შევქმნათ ისეთი საარჩევნო სისტემა, რომელიც სამართლიანი იქნება. პირველ რიგში და ყველა პარტია აიღებს ზუსტად იმდეს, რამდენსაც მიცემს მას მანდატსაც მიცემს ქართველი ხალხი. იქნება კოალიცია, საჭირო უნდა შეიქმნას კოალიცია და ერთპარტიული მმართველობის დრო უნდა დაასრულდეს ქვეყანაში და რაც თავარია, აი ამ სისტემაზე იყოს სრული კონსენსუსი, ხო? სიტყვიერად მართველი ჯგუფი თვითონ ივანიშვილის თანახმა იყო. ამას ხარს უჭერდა როგორც არასამთავრობო სექტორი, ქართველი საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, ამას გულშემატკივრობდნენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, იმიტომ რომ სწორად მიეჭდათ, რომ ეს პოლიტიკური სტაბილურობის ნიშნებს შეძენდა და აი ქუჩაში არასდროს აღარ გადაინაცვლებდა და ყველაფერი გადაწყდებოდა საარჩევნო უბნებთან, როდესაც ნორმალური კოდექსი გვექნებოდა და ეს პროპორციული არჩევნები ჩატარდებოდა. დღეს ივანიშვილმა გადააგდო ყველა აი ეს მოთამაშე და გადაწყვიტა, რომ ისევ დაიწყოს და ქუჩაში გადაიტანოს და დესტაბილიზაცია შექმნას. ამიტომ ჩვენი ქართველი ხალხის, ქართული საზოგადოების და პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკური სპექტრის ამოცანაა ეს ჯგუფი, რომელიც დესტაბილიზაციის შექმნელია და სახელმწიფოს ანგრევს დღეს და ჩამოშალავს ძალიანად სახელმწიფო ინსტიტუტები და ყოველი გადაწყვეტილებით ქმნის და არის დესტაბილიზაციის კერა საქართველოში, დროზე ჩამოვაცილოს ქვეყანაში და ჩავატაროთ და შექმნათ წინაპარობა სამართლიანი არჩევნების ჩატარებისა და მე ქართულმა ხალხმა გადაწყვიტოს, ჩვენი პარტია გაიმარჯვებს, სხვა პარტია გაიმარჯვებს თუ სხვა პარტიასთან ერთად კოალიციაში მოხდება მთავრობის დაკომპლექტება. არის ხედავთ თუ არა საშიშროებას, ანუ აქციების გამოცდილება გაგვთ საკმაოდ ბევრი, ხო, რომ მიმდინარე აქციებით რაღაც ინციდენტით დასრულდეს, ეს იქნება კიდევ ერთხელ აქციები. როდესაც მოუწოდებთ საზოგადოებას რომ მათ იბრძოლონ და აქციებზე მივიდნენ, ანუ რისკებს რამდენად ხედავთ, რომ შეიძლება მოხდეს? დღეს არის მომენტი, როდესაც ჩვენ საერთოდ დავყარდავთ სახელმწიფოს და საერთოდ მივიღებთ ადამიანს, რომელიც თვითონ გადაწყვიტავს, მე მინისტრი, ეს ზებრა იქნება, მისი მინისტრი თუ ვიღაც იქნება, ყობახიძე იქნება დღეს პარლამენტის თავმჯდომარე თუ მისი პინგვინი გამართავს, პირადი სტომატოლოგი იქნება, ჯანდაცვის მინისტრი თუ პირადი დაცვის უფროსი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს ისედაც ხდებოდა, მაგრამ დღეს შეიძლება ეს ადამიანები რაღაცის რიგი მაინც ქონდა და როდესაც ის არჩევნებს გააუქმებს ქვეყანაში და სახელმწიფო არ იქნება, შეიძლება ზებრები, პინგვინები და რა ვიცი, 1000 ჯანდაბა მივიღოთ, არ არის ხო ესეთი ფსიქიკის ადამიანისაგან, როგორც ივანიშვილია, რომელს ქმედებები არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება, არც ერთი გადაწყვეტილება და პირიქით კიდევ ერთხელ დამშვიდენ ხელისუფლებაში ყოფი ადამიანები სულ ცდილობენ, რომ სიმშვიდისკენ მათი გადაწყვეტილებებით პოლიტიკური სტაბილურობა შეიმარჯვოს, სიმშვიდე შეიმარჯვოს, რათა ნორმალურად მართო ქვეყანა და დღეს ჩვენ ყავს ხელისუფლება და ადამიანი, რომელიც პირიქით ყოველ ჯერზე დესტაბილიზაციის წყაროა. დღეს გადახედეთ ქართული ოცნების ადგილობრივი იქნება თუ ნებისმიერ წარმომადგენელს დააბნეული დადიან კაცვა ვერ გაიგო რატო გადაწყვიტა ივანიშვილმა ქართული ხალხის გადაგდება და კიდევ ერთხელ ქუჩაში ამ პროცესების გადატანა, ხო? ისე როგორც გავლილოზე იყო იგივე სახე ეს ადამიანი არის არაადეკვატური და ირგვლივაც მოიყვება ყობახიძეს ვინც უყურებდა გუშინ მანამდეს და კიდე განსაკუთრებით გუშინდელ ეთერებში მიხვდებოდა რომ არაადეკვატური ადამიანების ხელშია და ადამიანებს აქვთ ასანთი ხელში რომელსაც ოთახის და ქვეყნის გადაწვა შეუძლიათ თავისუფლად. ამ ესაზარდი რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩამოვარდოთ ამ ადამიანებს და მე ივანიშვილს
რაც უნდა მე წასულა ეგენ თავის მოსკოვში სადაც უნდა გადავიდეს და უნდა პინგვინები გამოყვებოს, უნდა ზებრები მოაშენოს და რაც უნდა ის გაუკეთებია თავისი ფულით. ხო, ქართულ ხალხს და საქართველოს დაანებოს თავი და დაანებოს ქართული ხალხის ხარჯზე გამდიდრებას. თავი, იმიტომ რომ დღეს ქართული ხალხი ტოვებს ქვეყანას, გარბის ქვეყნიდან ღარიბდება, ივანიშვილის ხონება კი იზრდება და იზრდება მუდმივად, ისევე როგორც მისი კორუმპირებული, აი გარემოცვის კიდე ერთხელ რომელსაც თავისი ერთადერთი აზრი აქვს, როგორ იშოვონ ფული. მეტი დანარჩენი ამოცანა აი ამ ადამიანებს, ვინც ახავს ზირგული შემოკლებული, ნამდვილად არ გააჩნია. ვიდრე დაგემშვიდობებით ბატონ ლაშა, შევაჯამოთ ხო დღევანდელი გადაცემა ძალიან მოკლედ. გამოსავალი მზა რეცეპტი ბატონმა კი გამბრძანა, რომ ამ შემთხვევაში აქციებში ხედავს და ხალხის აქტიებში, საზოგადოების აქტიურობა და მათი აზრი მასშტაბიანი არის რაიმე მზა რეცეპტი. კამპანია მზა რეცეპტი უსტავოსაც გასწრება, ეს არის აი ძალმომრეობის, უპასუხისმგებლობის და პირდაპირ ვამბობ ეს არც გადამეტებული სიტყვა არის ბანდიტიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელსაც ბიზინა ივანიშვილი და მისი ქვეშევრდომები იჩენენ ქართველი ერის წინააღმდეგ და ქართველი ხალხის წინააღმდეგ. თუ ჩვენ ყოველმა ჩვენთაგანმა არ აქვს მნიშვნელობა პოლიტიკური კუთვნილებას, ვინ რომელი პარტიიდანაც სადღაც არ დავდექით ყველა ერთად. ამ ძალმომრეობის წინააღმდეგ ჩვენ მივიღებთ ძალიან გაცილებით უარეს რეჟიმს ჩვენს საქართველოს, ჩვენს პატარა ქვეყანაში, რომელიც ქართველი ერისთვის წლების მანძილზე იქცევა ძალიან დიდ წნეხად. ისედაც დემოგრაფიული კატასტროფა არის ქვეყანაში, ქვეყნის ფაქტიურად ნახევარი, რაც არის მოსახლეობის საზღვარგარეთ არის გასული, გაცილებით მეტი გაიქცევა. უკიდურესი გაჭირვება არის და უკიდურესი სიღარიბე და უკიდურესი, რაც ყველაზე ცუდია, უიმედობა არის. უიმედობა, რომელიც დათესა ბიზინა ივანიშვილმა და ეს ცდილობს ეტაპობრივად წაყვესო პოლიტიკური ნიჰილიზმი, უიმედობა დათესოს მოსახლეობაში და ხალხში. ეს ჩანს კიდევაც გამოკითხვების დროს, როდესაც მაგალითად ჟურნალისტები ატარებთ განსაკუთრებით ტელევიზიაზე გამოკითხვებს, აი ეს ჩანს კიდევაც და ეს არის ზუსტად აი ამ მართლობის შედეგი. აი ამ ძალმომრეობის შედეგი, რასაც ქართული ოცნება და ბიზინა ივანიშვილი ახორციელებს. თუ ჩვენ დავდგებით ყველა ერთად ამის წინააღმდეგ და აუცილებლად უნდა დავდგეთ, იმიტომ რომ მარტო ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ხო? თუ ერთგუშტად შევიკრებით, შეიძლება ამ სენის დამარცხება, რასაც ქვია ბიზინა ივანიშვილი, ქართული ოცნება, რომლებიც პირდაპირ დავალებით არიან საქართველოში ხელდასმულები კრემლის მხრიდან. აი ამას ვიტყვი და შეჯამება არის ეს ვიბრძოლოთ ჩვენთვის ყველანაირად ჩვენს ხელს არსებული ყველანაირი კანონიერი მეთოდები, რომელსაც უზრუნველყოფს საქართველოს კონსტიტუცია. ჩვენ გვაქვს უფლება კანონიერი გზით საქართველოს მოსახლეობას მოვითხოვოთ ყავდეს ხალხზე ორიენტირებული ხელისუფლება და არა პირიქით, როგორც ხელისუფლებას გონია, რომ ხალხი უნდა იყოს ხელისუფლებაზე ორიენტირებული. არა ბატონებო და ქალბატონებო, ხელისუფლებას ირჩევს ხალხი, დაქირავება ხდება ხალხის მიერ და უნდა აღასრულოს ხალხის ნება ხელისუფლება. ესე უნდა იყოს ნორმალურ ქვეყანაში, რომლის აშენებას და რომლის განვითარებას ჩვენ გსურს უყოლას ერთად. ძალიან დიდი მადლობა. დღეისათვის დაგემშვიდობებით ხომ? მშვიდობიან ხამის გისურვებთ თქვენ, მშვიდობა უსურვოთ სულიად საქართველოს, ნამდვილად ვიმსახურებთ, ჩემი მოგწალებული აზრიც მინდა გაგანდოთ. დაგემშვიდობებით მორიგ საეთერო შეხვედრამდე. სულფეზე ტელემაყურებლებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გადაცემის სტუმრები გახსნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის პოლიტსაბჭოს წევრი ლაშა შალამბერიძე, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გიგა შუშანიამ. ძალიან დიდი მადლობა სულფეზე სტუმრებო, თქვენს გემშვიდობების ზუსტად ერთი კვირის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.